გამარჯობა პირველ რიგში მოგესალმებით. ცალკე როდესაც პროდუქტს ვიღებთ, ანუ არა ინტერიერში, უბრალოდ ცალკე. მაგ შემთხვევაში გუშინ ვისაუბრეთ დავუშვათ ჩემს აი ექსპოზიციასთან მიმართებაში, როდესაც ძალიან ნათელ ნივთს ვიღებთ და ამ ნივთზე ვაფოკუსებთ და შემდეგ უნდა ჩავუწიოთ, აი თუ გახსოვთ მაგას რომ ვამბობდი ტექნიკურად, აი ანუ უნდა დააფოკუსოთ უშუალოდ ყველაზე ნათელ წერტილში და შემდეგ კიდე ტელეფონით ვამბობ ყველა ტელეფონს აქვს ეგრე თითით ჩაუწიოთ და მაგ შემთხვევაში ფონი უკან გვექნება მუქი, მაგრამ სუფთა და იდეალურად გამოჩნდება თვითონ პროდუქტი. ანუ ანთებულ ფორმატში ვგულისხმობ და ასევე მე დიდი სიამოვნებით დავუშვით პატარა რაღაცეებს წარმოდგენილი მაქვს თუნდაც ანთების გარეშე, მაგრამ მზის შუქზე, ვინაიდან ეს არის ფერადი შუშა საოცარი იქნება, ანუ სადა ღია ფონზე რომ გაიტანოთ ეს და დღის ოღონდ მზემ გაიაროს ამ ყველაფერში, გონია რომ ულამაზესი ფოტოები გამოვა. თუნდაც ოთახში, ოღონდ აი რომ ჩაუწიოთ, რასაც მე ვგულისხმობ, გონია რომ ძალიან ლამაზი გამოვა, უბრალოდ მხოლოდ პროდუქტი გამოჩნდება, ანუ გარშემო რა ხდება არ გამოჩნდება, მაგრამ პროდუქტი მთელი თავისი ყველაფრით, ყველა მასალით და ანუ როგორ ანათებს და ყველაფერი წესით იდეალურად უნდა გამოჩნდეს ჩემი გამოცდილებიდან. ეს ყველა განათებულ წყაროზე დაჭირდება აუცილებლად, იმიტომ რომ თვითონ არის განათების წყარო და აქვს ძალიან დიდი ნათება დანარჩენ გარემოსთან შედარებით, თუ რა თქმა უნდა გარეთ არ ხართ და მზეზე, აუცილებლად დაჭირდება ის მეთოდი, რასაც მე ვამბობ, ანუ დაფოკუსება და ჩაწევა. ეს ვამბობ ტელეფონით გადაღების შემთხვევაში და ამ ჩაწევის ფუნქციაზე, როდესაც ვიღებთ რაღაცა ნივთს, რომელიც ანათებს თვითონ, იმდენად დიდი შუქი აქვს, რომ იწვება, ანუ ვერ ასწორებს კამერა, ესეთ დროს ამ ნივთზე რო ვაფოკუსებთ და კიდევ ვუწევთ მინუსში. პროფესიონალურ კამერებს ესეთი ფუნქცია არ აქვს, უნდა დააყენოთ უშუალოდ მინუს ექსპოზიციაზე. უნდა ჩააბნელოთ, უბრალოდ მაინც ცოტა სხვანაირი ეფექტი არის, ვიდრე ტელეფონში. ტელეფონს ალბათ რაღაც თავისი როგორ თქვა, პროგრამა აქვს ისეთი, რომ რაღაცნაირ ბილ ლამაზ გამოსახულებას გვაძლევს და ეგ რო გავაკეთოთ პროფესიონალურ კამერაში ბევრად მეტი წვალება გვიწევს ვიდრე ტელეფონით, რომ მივიღოთ ვიზუალი თუ არ გვჭირდება რაღაც ძალიან მაღალი ხარისხის ფოტო და უბრალოდ ინსტაგრამზე დასადებად გვჭირდება, მაშინ ტელეფონით მშვენიერი გამოდის. რა ვქნა, მაინც დღის შუქის ეს ვარ ზოგადად მოყვარული და ნებისმიერი პროდუქტი მგონია, რომ მაინც დღის შუქზე ბევრად უფრო ლამაზი გამოდის, ვიდრე ესე შიდა განათებაში და ანთებული თუ რა თქმა უნდა გვაქვს ამის შესაძლებლობა. თუ არა და თუ ავანთებთ, კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ცოტა ჩავუწიოთ ხოლმე, ჩავაბნელოთ კადრი, იმისთვის რომ თვითონ ეს ობიექტი რაც ანათებს, უკეთესად გამოჩნდეს. ანუ დღეს ბევრად უფრო მცირე მასალა მაქვს თქვენთვის ძირითადი ნაწილი რაც იყო, ანუ გადაღებასთან დაკავშირებით ყველაფერზე გუშინ ვისაუბრეთ, დღეს უბრალოდ ორი სიტყვით მოგიყვებით ზოგადად ჩემი გამოცდილების შესახებ ინსტაგრამთან მიმართებაში, იმიტომ რომ ამას ვერ დავარქმევ რაღაც პროფესიონალის მიერ ჩატარებულ ტრენინგს ამ კუთხით, იმიტომ რომ სოციმედია უკვე იმდენად განვითარდა და იმ ცალკე პროფესია მგონია ინსტაგრამზე რომ იცოდე ზუსტად როდის რა დადო და ეგ შოპები როგორ გააკეთო, მეც ახლა მთლად მასე ვერ მივყვები ნაბიჯ-ნაბიჯ, იმიტომ რომ ნუ არ არის ჩემი საქმე, კი მჭირდება, მაგრამ არა იმ დოზით, რომ რაღაც ძალიან კომერციული თვალსაზრისით შევხედო. პირველ რიგში სანამ ინსტაგრამზე გადავალთ, ორი სიტყვით გეტყვით დამუშავებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დამუშავებას რაც შეეხება ზოგადად პირადად მე ტელეფონით იმ წესებით, რაც თქვენ დაუშვათ გასწავლეთ და გაგიზიარეთ გუშინ, თუ ვიღებ ფოტოს ძალიან მინიმალური დოზით ვერევი, ანუ ფოტოში დიდად აღარ ვერევი, შემდეგ მინიმუმ ოდნავ თუ სადღაც ლაქა დაუშვათ, ეს ლაქა მოვაშორო და ცოტა შეიძლება უფრო გავათბო ფოტო, ანუ ტემპერატურის თვალსაზრისით, ან გავაციო და აი ეს არის მეტად არ ვერევი. ანუ ჩემი რჩევა თქვენს მიმართაც იქნება ის, რომ გადაღების პროცესშივე ისე დააწყოთ და დაალაგოთ ყველაფერი და არ დაგეზაროთ, თუნდაც გაწმინდოთ, ფონი თუ გაფუჭებული არის, არ გამოიყენოთ და ანუ იდეალურად მოაწყოთ გარემო გადაღებამდე და შემდეგ გადაიღოთ. ანუ ყველაზე ძალიან
ვერ ვიტან რომ მეუბნებიან მაგას წავშლით ეგ არის მაგაზე მაკანკალებს ანუ ჩემი მიდგომა არის ის რომ გადაღებამდე იდეალურად მოვაწყო ისე რომ მინიმალური ჩარევა დამჭირდეს შემდეგ არა იმიტომ რომ მეზარება შემდეგ ჩარევა არამედ იმიტომ რომ ნებისმიერი სახის ზედმეტი ჩარევა მაინც ვერ გაძლევს იმ შედეგს რა შედეგსაც როცა გაქვს მაშინ როცა უკვე იდეალური სიტუაციაა და მე იღებ ანუ ის მაინც ხელოვნურია ამის თქმა მინდა ამიტომ ჯობია რომ მანამდე მოვაწესრიგოთ გარემო და რა თქმა უნდა მე ჭირდება მინიმალური ჩარევა მაგრამ ის რომ აი რაღაცა მოსაჭრელი გახდეს დიდი დოზით წასაშლელი გახდეს ან გადასაკეთებელი ანუ მე არ ვარ მომხრე იმიტომ რომ მაინც ეთყობა და მაინც რაღაც ხელოვნურისკენ მიდის შემდეგ ანუ ეს ის ფოტო არის უბრალოდ საჩვენებელი ფოტო არის რომელიც გუშინ გაჩვენეთ იმისთვის რომ დაუშვათ თუ კიდეში დგას ჭიქა ან ნებისმიერი რამე ნივთი იწელება და ანუ დისპროპორციას გვაძლევს ობიექტივი რა თქმა უნდა იდეალური ვარიანტი არის როგორც უკვე ვთქვი რომ გადმოვწიოთ ჭიქა და შუაში დავდოთ და ისე გადავიღოთ რომ თავიდანვე არ იყოს გაღუნული თუმცა მცირედი ცვლილება და გამოსწორება ამისი შესაძლებელი არის დამუშავებითაც მე პირადად ყოველთვის ვიყენებ თვითონ ინსტაგრამისვე თულებს ანუ ინსტაგრამშივე ვამუშავებ დადების წინ ფოტოს თუ არა და ნებისმიერი ეს თული აქვს ყველა დასამუშავებელ აპლიკაციასაც აქვს თვითონ iPhone-საც და ასევე ვხმარობ იშვიათად, მაგრამ ადრე ვხმარობდი უფრო ძალიან ცნობილი აპლიკაცია არის VSCO, ესე ქვია, მოგწერთ მერე სადმე ან ჩატში დავწერ, რომელსაც ასე თუ ისე შედარებით უფრო კარგი ფილტრები აქვს, უფრო ცოტა ბუნებრივთან ახლოს ვიდრე დაუშვათ სხვა აპლიკაციებს და ნუ რაც თავარი არის, კიდე ფილტრების შემთხვევაში შეგიძლიათ რომ დაუშვათ სრული 100%-ით არ დაადოთ, არამედ რაღაც 3-4, ანუ 12 არის მაქსიმუმი და აი ცოტა დაადოთ, ესეთ შემთხვევაში არ ეთყობა და შეიძლება რაღაცა მოგცეთ. მაგაზე კიდე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ეს არის ინსტაგრამში გახსნილი ფოტო, რომელსაც მოგეთ ვცდილობ რომ გავასწორო, ანუ აქ ახლა უბრალოდ არ ჩანს რას დავაჭირე ხელი, ეგ არის ყველაზე ცუდი. ანუ თავიდან გავხსნი კიდევ და თან ვილაპარაკებ. ანუ პირველივე რაც არის adjust, რასაც აწერია, ეს არის იმისთვის, რომ თუ კადრში გვაქვს რაიმე გაღუნულობები, ან მაგალითად დახრილი არის ჰორიზონტი, ხაზები არის ძალიან დაბრეცილი, გავასწოროთ. აქვს ორი ვარიანტი. როგორც ხედავთ, ერთი არის რომ კადრს ზემოდან ქვემოთ ასწორებს, აი რაც შევხვდით მივხვდებით და მეორე არის გვერდებზე უფრო. და ამ ძართულია ესე თქვენ თვითონ ვცდით მე უფრო მივხვდებით. ანუ ამ თულის გამოყენებით, adjust-ის გამოყენებით, ვცდილობ რომ გავასწორო უფრო ხაზები, მაგრამ ხაზებთან ერთად ოდნავ თვითონ ჭიქის ფორმაზეც აქვს გავლენა. საბოლოო შედეგს როდესაც ვნახავთ, ნუ რეალურად ახლა ძალიან არ სწორდება, მაგრამ როდესაც შეადარებთ მერე წინა ვარიანტს და ბოლო ვარიანტს, უკვე მიხვდებით. იმის შემდეგ, რაც ხაზებს გავასწორებ, აი ნახეთ უბრალოდ გადავწევ სულ თავში, როგორ იყო თუნდაც მაგიდის ხაზები და თუნდაც ჭიქა. აი ნახეთ, აი ამ ადგილებში, ეხლა მაუსი ჩანს ჩემი თუ არა? კი, ჩანს. კი, ჩანს. აი ამ ადგილებში, ნუ მე შეიძლება ვიღაცას გაეცინოს ამაზე, მაგრამ მე ზოგადად ანუ პროპორციებს და სიმეტრიას ძალიან ვაკვირდები და გონია რომ საერთო კადრის ვიზუალზე უდიდეს გავლენას ახდენს. ამიტომ ეხლა ამ კადრში შეიძლება ძალიან არ არის გაღუნული, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე რომ ძალიან თვალშისაცემი არის და აი თუ ამას გავასწორებთ, ბევრად უფრო მოწესრიგებული გვექნება საერთო ვიზუალი. აი ანუ ეს ამოიწია, გასწორდა და ცოტათი თვითონ ჭიქაც გასწორდა. ეხლა უკვე ამის შემდეგ რაც გავასწორე, ანუ გაჩვენებთ იმ ძირითადად რას ვიყენებ მე. ანუ სიმართლე რო გითხრათ, ბევრ თულს არ ვიყენებ, აი brightness უმეტეს შემთხვევაში არ ვიყენებ. ეხლა უბრალოდ საჩვენებლად ნახულობ რა შვრება, მაგრამ როგორც წესი brightness არ ვიყენებ, იმიტომ რომ სხვა თულით ვცდილობ ხოლმე
კადრის ამონათებას. ეს არის ტემპერატურა, რომელსაც ძალიან ხშირად ვიყენებ და ზოგადად მე მიყვარს უფრო თბილი ტონები და თბილისკენ მიყავს, მაგრამ მე ხა ჩვეულებრივად გემოვნების ამბავია შეგიძლიათ ჩაუწიოთ კიდევაც, მაგრამ თავარი თული, რასაც ვიყენებ, ორი თული არის, აი ეს, ნახეთ, highlights და shadows. ეს არის ჩემი საყვარელი თულები. განსაკუთრებით shadows მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ არ ბილებს ძალიან კადრს. ანუ ეს არის თული, რომელიც შავ მუქ ადგილებს, მხოლოდ მუქ ადგილებს ანათებს. რაც ქმნის ესეც რბილ არაკონტრასტულ გამოსახულებას. მაგრამ იმის შემდეგ უკვე დაუშვათ, რაც ამოვანათე ხა ამ კადრში მაგალითად, ხო? ზედმეტად უკვე მეჩვენება, რომ აი ზედმეტად ნათელია კადრი. ამისათვის უკვე მე ვიყენებ ხოლმე highlight-ებს, რომელიც პირიქით ნათელ ფერებზე ახდენს გავლენას და highlight-ების შემთხვევაში პირიქით დაბლა ვუწევ ხოლმე, ანუ მინუსისკენ ვუწევ ხოლმე highlight-ებს და რაღაცნაირად ვიღებ უფრო მსუყე შევსებულ თეთრ ფერს და შავი პირიქით გაბაცებულ თეთრს, რაც რაღაცნაირად არაკონტრასტულ, მაგრამ ძალიან სასიამოვნო გამოსახულებას მაძლევს. ანუ ამ კადრზე ცოტა რთული არის, მაგრამ მეორე მაგალითიც მაქვს და იმისკენ ის აი ნახეთ, აი ეს კიდევ ერთხელ შევხედოთ მინიმალური ჩარევით საბოლოოდ რა შედეგი მივიღე, ანუ უფრო რბილი, არაკონტრასტული და სასიამოვნო გამოსახულება. აი ახლა იქნება ეს უბრალოდ ანუ გაჩვენებთ რა შეუძლია, მაგრამ აი ეს ნახეთ, ხედავთ? ანუ თუ ატყობთ ქვედა ფონი ბევრად უფრო შევსებული არის, არაგაცრეცილი, თვითონ ანუ ყავის ქაფიც არის უფრო ერთი წუთით, ანუ უფრო მსუყე რაღაცნაირი და ჭრილებიც რბილი. ანუ ესეთი იყო თავიდან და საბოლოოდ მივიღეთ ხო აი ესეთი ვიზუალი. ნუ თუ გვერდ-გვერდ არ დადებ ფოტო ცოტა რთულია მიხვედრა, მაგრამ მე მგონი მაინც ჩანს. მეორე ვიდეოში, სადაც მხოლოდ ვიყენებ უკვე უფრო მხატვრული კადრი არის ის შედარებით და იქ ვიყენებ მხოლოდ აი ამ shadows და highlights იმისთვის, რომ უფრო თვალნათლივ დაინახოთ რა შეუძლია და რამდენად მხატვრული შეუძლია, რომ გახადოს ფოტო. ერთი წუთით ოღონდ ვიპოვოთ, ახლა ჩამოვუტვირთე, აი ეს არის. Shadows-ზე როგორც და ეხლა ვაკეთებთ. shadows ზევით წევ, ანუ ისე რომ გავაღიაო უფრო მუქი ტონები. ეხლა ყველა კადრს ახლა თქვენ თუ დაუშვათ გადაიღებთ მუქ ფონზე გადაღების შემთხვევაში ეს შეიძლება მინიმალურად მოუხდეს, მაგრამ როცა ბევრი მუქი გვაქვს კადრში, მაგ დროს შეიძლება ძალიან გაცრეცილი ვიზუალი მოგცეს ამ shadow-ების აწევამ, მაგრამ დანარჩენ შემთხვევებში აი ჩვეულებრივ ყოველდღიურ კადრებშიც და ღია ფონზეც ცოტათი ოღონდ მთავარი აქ ის არის, რომ არ უნდა დავკარგოთ აი რაღაც ზღვარი. ყველა თულს მე ვიყენებ ძალიან მცირე დოზით, ანუ აი 100-ზე თუ აუწევთ, ან 100-ზე ჩაუწევთ, აუცილებლად ხელოვნური და რაღაცნაირი უხარისხო ვიზუალისკენ წახვალთ. ამიტომ ოდნავ, ნუ რა თქმა უნდა, გემოვნების ამბავია და თვალით ვაკეთებ, მაგრამ ოდნავ სადღაც რა ვიცი, მაქსიმუმ 30-ზე თუ ავუწევ ხოლმე, ისიც გააჩნია როგორ გამოიყურება კადრი. ანუ ამ შემთხვევაშიც ახლა რა ხდება, ხო? მაგრამ ძალიან მინდოდა, ანუ კიდე მინდოდა მეჩვენებინა, უბრალოდ არ მაქვს აქ Snapseed-ი არის, მოკლედ იმ შემთხვევაში ხა აქ მაგალითად აი ამ კადრში ქონდა ჭუჭყიანი კედელი. არის აპლიკაცია Snapseed-ი ესე ქვია, ამ სახელებს დაგიწერთ, მოგწერთ, გამოგიზავეთ სლაიდსაც და სახელებსაც მოგწერთ. Snapseed-ი არის ესეთი აპლიკაცია, რომელსაც ყველა ეს თულიც აქვს, მაგრამ მე მაინც რატომღაც Instagram-ი მეკომფორტულება და Instagram-ს ხმარობ, მაგრამ Instagram-ს არ აქვს ეს წაშლის ფუნქცია, ამიტომ Snapseed-ს ვიყენებ მხოლოდ ამისთვის. ჩვეულებრივად Photoshop-ში ვისაც ქონიათ შეხება, როგორც შლი რაღაცა ჭუჭყიანს, ისე შლი ამ Snapseed-შიც თულს ქვია Healing Tool-ი. და ეხა ამას გავივლი ჯერ და მე იმასაც გაჩვენებთ. მოკლედ ესეთი კადრი არის.
და გადაღებული არის მზის შუქზე, თუმცა საკმაოდ ცივი ფერები გამოვიდა, ანუ არ ეტყობა ის, რომ დაუშვათ ან ცოტა საღამოს მზეა, თბილი არ არის და ჩემი მიზანი ახლა ამ შემთხვევაში იყო ის, რომ ცოტა უფრო დამეთბოდა დამერბილებინა გამოსახულება. პირველ რიგში შევდივარ შედოუში, როგორც უკვე გითხარით, და შედოუს ვუწევ მაღლა, ანუ ცოტა ნახეთ შავ ნაწილებს ვანათებ, ვარბილებ ჭდილს. შემდეგ უკვე შევდივარ უკვე არ მახსოვს ვიყავი უკვე შესული ჰაილაითებშიც მე მგონი. ერთი წუთით აბა დავველოდოთ. ხო, სატურაციაში შევედი, აქ ოდნავ მოუმატე, იმიტომ რომ წითელი სითხე რაც არის ძალიან მომწონს, რომ წითელია და ცოტა სატურაციით ამოვწიე ეს ფერი. ამ შემთხვევაში, ეხლა ერთი წუთით კიდე რო გარბის ვიდეო ვერ ვასწრებ. არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თული არის აი ეს color ქვია. color. ამ color-ში რო შევდივართ, არის shadows და highlights შიგნით კიდე. shadows როგორც წესი არ ვეხებთ, იმიტომ რომ მე პირადად მგონია რომ ძალიან აბინძურებს და არ გვაძლევს ლამაზ ეფექტს. გადავდივართ პირდაპირ highlight-ში და რას ნიშნავს, ანუ highlight-ში შეგვიძლია ავირჩიოთ აი აქედან ნებისმიერი ფერი და ღია ფერში ჩავასხათ, ესე ვთქვათ, შეიძლება რთულად ჟღერს, მაგრამ ესე გასაკეთებლად ძალიან მარტივია, ანუ ჩვეულებრივ შევდივართ Instagram-ში და იქ არის color ესეთი აი ესეთი, იქ რო შევდივართ, მე უკვე უნდა ავარჩიოთ shadows და highlight-ებს შორის და აი ნახეთ shadow-ში არ გვინდა, გადავდივართ highlight-ებში და მე მიყვარს პირველი სამი ფერი, ყვითელი, ცოტა უფრო თბილი ყვითელი და წითელი. რაც მაძლევს ხოლმე იმის განცდას, თითქოს არის უფრო საღამოს მზე. ანუ თეთრში ჩავასხი, მოყვითალო ფერი. ხედავთ, ანუ არ ვიცი რამდენად აღქმადი არის, იმიტომ რომ მე თვითონ რაღაც კარგად ვერ ვხედავ. ნამდვილად კარგად. ხო, აი ნახეთ, ხო, ვიღაცა შეიძლება ნათელი და კონტრასტული კადრი უფრო მოწონდეს, მაგრამ აი ეს რაღაცნაირი სირბილე და ცოტა ჩამავალი მზის ეფექტი ხშირად ვიყენებ ხოლმე მე ამ მეთოდს, რომ მივცეთ, აი ესე მინიმალური დოზით შეგვიძლია დავამუშავოთ. ანუ ეხლა უბრალოდ ნახულობ თვალსაჩინოებისთვის, რომ შეიძლება ვიღაცას ესეთი ძალიან განათებული მოწონს, მაგრამ მე მიყვარს ოდნავ უფრო ჩაწეული იმისთვის, რომ ფერები უფრო ამოვწიო. ანუ რაც უფრო ძალიან გაანათებთ და გადაანათებთ და გადააჭახჭახებთ კადრს, მით უფრო რეალურად ფერები ცოტა ნაკლებად აღქმადი არის და ცოტათი მინუსისკენ თუ წაიყვანთ ხოლმე და ოდნავ ჩაუწევთ, ეს უფრო ხასხასად და ამოწეულ ფერებს გვაძლევს და რომ არ მქონდეს დავუშვათ ესეთი კონტრასტული სტანდარტული გამოსახულება და ხასხასა ფერები და პლუს კონტრასტი, ამისთვის ვიყენებ ხოლმე აი ამ მეთოდს, სირბილის მეთოდს, ანუ ჭდილებს ვარბილებ და თეთრსაც ძალიან მჭახე თეთრის მაგივრად ცოტა დაბლა ვუწევ და რაღაცნაირი დაბალანსებული თითქოს ესე ჩამოვალ მზეზე დღის მეორე ნახევარში გადაღებულ გამოსახულებას ვიღებ. აქაც უბრალოდ ბევრი არ უნდა მოგივიდეთ, იმიტომ რომ დავუშვათ თუ ბევრი ჩაასხით ეს წითელი ფერი ან ყვითელი, უკვე ძალიან ეტყობა და აღარ აქვს ბუნებრიობის ეფექტი, პირდაპირ გაფერადებულ კადრს გავს, რაც ჩემი აზრით არ არის ლამაზი. მგონი სულ ეს არის, აქ მეც არაფერს არ ვაკეთებ და ზოგადადაც როგორც წესი, ბევრს არაფერს ვაკეთებ ხოლმე, ანუ ძირითადად ეს ორი თული არის და კიდევ ძალიან მიყვარს აი ეს adjust, რასაც ქვია, რაც გაჩვენეთ თავიდან, პირველივე თული არის Instagram-ში, ეგ ასწორებს ძალიან კარგად ხმარობ მაგას და ყოველთვის ვასწორებ, აი ერთი პატარა გაღუნული ხაზიც კი თუ არის ხოლმე, მე ძალიან არ მსიამოვნებს, ჩემთვის ძალიან არ მსიამოვნებს და ყოველთვის ვასწორებ ყველა ხაზს აუცილებლად და მარტივია, ცოტას რო შეხვალთ და ანუ შეხედავთ თქვენ თვითონ გაამოძრავებთ ამ თულებს, მარტივია ძალიან მიხვდებით, საით უნდა წაიყვანოთ და წამოიყვანოთ. და თან გარდა ხაზებისა, ხო? ანუ აი ის adjust-ში რაც არის ჰორიზონტის გასწორების გარდა, აი კადრის ამოწევა და ჩაწევა, არ ვიცი რა დავარქვა, თვალით უფრო მიხვდებით, ეგ ძალიან კარგად ასწორებს თუნდაც ჭურჭლის დისპროპორციასაც, ანუ თუ გადაღების დროს მაინც გაგეღუნათ, მაქედან ოდნავი ცვლილება შეგიძლიათ მოახდინოთ. ეხლა ძალიან გაღუნულ და ძალიან გაფუჭებულ კადრს ვერ გაასწორებს, მაგრამ მცირედ დისპროპორციებს აუცილებლად გაასწორებს. ადამიანის შემთხვევაში ეგრე არის, დავუშვათ, თუ ცოტა ქვემოდან გადაუღეთ ან ძალიან ესე ახლოდან გადაუღეთ და გვაქვს ცოტა დისპროპორცია, ოდნავ აქეთ თუ გამოწევთ ან ოდნავ აქეთ, ცოტა ბალანსდება და უფრო სიმეტრიული გამოდის.
ზირთად ეგ არის ხოლმე რასაც ვიყენებ. კიდე ძალიან მინდა რომ გაჩვენოთ Snapseed-ში, ანუ აი როგორ გაასუფთავოთ, ძალიან მარტივია 2 წამიანი ვიდეო არის, უბრალოდ მეკონა რომ გამოვიგზავნე და რატომღაც არ მაქვს გამოგზავნილი მასში კომპიუტერში მაქვს ტელეფონში და ტელეფონში სავარაუდოდ ვერ გავაზიარებ. მოდი ჯერ Instagram-ს შევეხოთ და ბოლოს თუ გვექნება დრო, მაგას უცბად გადმოვიგზავნი და გაჩვენებთ. ანუ Snapseed არის ესეთი აპლიკაცია და იქ ირჩევთ Healing Tools, ესე ქვია, მაგებს მოგწერთ რთულია ესე დამახსოვრება. და ჩვეულებრივად აი პირდაპირ თითის დადებით, ანუ აი ესე პირდაპირ თითის დადებით იმ ადგილას, სადაც არის დაუშვათ ჭუჭყი, ძალიან მარტივად შლის. მან კიდევ შემიძლია იმის თქმა, რომ რაც უფრო მეტად მოაახლოვებთ კადრს და ბოლომდე მიზუმავთ იმ ადგილამდე, სადაც არის დაუშვათ წერტილი, სიბინძურე თუნდაც პრისში კი ნებისმიერი რაღაცა, მით უფრო კარგად წაგიშლით. ანუ შორიდან თუ ადებთ, უფრო ვერ აზროვნებს ეგეთ დროს აპლიკაცია და ბოლომდე თუ მიზუმავთ და მხოლოდ იმ ადგილს დაადებთ, აუცილებლად წაშლით ჭუჭყს და არასასურველ გამოსახულებას კადრიდან. თუმცა ახლა რა თქმა უნდა მთლიან ობიექტებს ვერ წაშლით. გულისხმობ აქ პატარა ესე ვთქვათ სიბინძურეებს. თუ ზოგადად გადაწყვეტთ რომ რამე ფილტრი გამოიყენოთ, გირჩევდით რომ ანუ მთლიანად არ დაადოთ. როდესაც შეხვალთ და ანუ ფილტრს აირჩევთ, მერე შეგიძლიათ ამ ფილტრს ჩაუწიოთ და მაქსიმუმ ალბათ 6-ზე არის ჩემი აზრით მისაღები, რომ ძალიან არ ანუ ძალიან უკვე ზედმეტად არაბუნებრივად დამუშავებულის ვიზუალზე არ მივიდეს. ანუ ეს უფრო ფილტრებისთვის გითხარით ეს და ვიდეოს დამუშავებაც აქვს, მაგრამ ვიდეოს დამუშავება უკვე ფასიანია და რეალურად iPhone-საც აქვს ვიდეოს დამუშავება, მოყვება სრულიად უფასოდ, ამიტომ ამ შემთხვევაში საჭირო აღარ არის. თუ ტელეფონში მოახვედრებთ თქვენს ფოტოს, ნებისმიერი ფოტო შეგიძლიათ რომ დაამუშაოთ. ძალიან ბევრი ფოტოგრაფი ვიცი. მათ შორის ძალიან მაგარი ფოტოები და საკმაოდ ისეთი ცნობილი სასტუმროების და საჭმელების გვერდები, რომ ჩვეულებრივ კამერით გადაღებულ ფოტოებს VSCO-ში ფილტრებით ამუშავებენ. ოღონდ ვიცი რომ ანუ აი ესე რა 4-5-ზე ადებენ, ანუ 12 არის მაქსიმუმი. სიძლიერე და მაგდენს არ ხმარობენ. ხმარობენ უფრო 4-5. მე არ ხმარობ, არ მიყვარს, ადრე ხმარობდი, მაგრამ არ მიყვარს. მირჩენია ბუნებრივთან მიახლებული იყოს, მაგრამ როცა კომერციული გვერდი არის და რაღაცა საერთო ვიზუალის შენარჩუნება უნდათ, მაგისთვის კარგი არის რაღაც ერთ სტილზე სვავს feeds. Snapseed და ამ Snapseed-ში არის Healing Tool, ესე ქვია. Healing Tool, რადგან მაინც ჩვენ პროდუქტების გადაღება გვიწევს და შეიძლება ფონზე რაღაც წერტილები როგორც არ უნდა გავასუფთავოთ, ხშირად მაინც არის ხოლმე რომ აი ფონი არ არის სუფთა, მაგისთვის ძალიან გამოგადგებათ აი ეს Snapseed-ის Healing Tool-ი. და უბრალოდ მოვზუმეთ ბოლომდე იმ ადგილზე, სადაც არის სიბინძურე და ერთი თითის დადებით ეგრევე იშლება ძალიან მარტივად. მყარი დისკები უნდა ვიყიდოთ და იქ ვარქივოთ. რაც შეეხება Instagram-ს, ეს იყო სხვები პოსტავდნენ ჩემს ფოტოებს, ანუ ჩემი აზრით მთავარი მიღწევა მაინც არის ეგ, ანუ მაქედან შეგიძლია რომ მიაღწიო. მაგისთვის არსებობს რამდენიმე მეთოდი, ახლა კომერციული თვალსაზრისით ძირითადად უფრო ისე ხდება, რომ ალბათ აგზავნიან ხოლმე თითო ნიუტს იმისთვის, რომ მე ვისაც ბევრი ფოლოუერი ყავს, იმან დათაგოს და ავტომატურად ბევრი ხალხი იგებს მათ შესახებ. მე პირადად ესე ვიქცეოდი, რომ თუ კი სადმე მივდიოდი, რამე ივენტს ვესწრებოდი, ან თუნდაც ვინმეს რამენიც ვიყიდდი და ასე შემდეგ, ვთაგავდი ყველას, ანუ მთავარი ეს იყო, ეს არის. ყველას ვთაგავდი და მე ავტომატურად ის, როდესაც შენ ფოტოს თაგავს, შეიძლება შენზე ბევრად ცოტა ფოლოუერიც ყავდეს, მაგრამ განსხვავებული აუდიტორია ყავდეს და აქედან გამომდინარე უფრო ბევრი იგებს შენ შესახებ, ანუ არის კიდევ აუცილებელი ის, რომ არ იყოს ჩავარდნები დაუშვათ, ანუ რაღაც 1 თვით და 2 თვით არ უნდა გაქრეთ, ან თუნდაც 10 დღე არ უნდა გაქრეთ, ანუ აუცილებელი არის engagement-ისთვის და იმისთვის, რომ ანუ სულ მუდმივად უგდებთ ეს თქვენს მასალას სხვა ხალხს, რომ რა ვიცი, მგონია რომ 2 დღეში ერთხელ მაინც
მნიშვნელოვანი არის რომ დადოთ ფოტოც და დაუშვათ სტორებიც. ცალ-ცალკე რომ შევეხოთ, ანუ მაგ თვალსაზრისით ჩემი გამოცდილებით ფიდზე ფოტოს დადებისას მიუხედავად იმისა, რომ ანუ ზოგადად შეგვიძლია ვნახოთ სტატისტიკა, ხო, ვისაც ბიზნეს აკაუნტები, მე მგონი ხა უკვე ჩვეულებრივ აკაუნტებსაც შეუძლიათ ნახონ სტატისტიკა, რომელ საათზე რამდენი ფოლოუერი შემოდის. მიუხედავად იმისა, რომ საღამოს საათებში ბევრად მეტი ფოლოუერი არის შემოსული. ჩემი გამოცდილებით დღის პირველ ნახევარში დადებულ ფოტოებს უფრო მეტი ადამიანი ნახულობს და უფრო მეტი ლაიქიც აქვს, ვიდრე ღამე საღამოს დადებულ ფოტოებს. ანუ მე რაც დავასკვენი არის ის, რომ დილით როცა ვდებ ფოტოებს, საბოლოო ჯამში ის ფოტოები უფრო მეტ ლაიქს და უფრო მეტ ნახვას აგროვებენ, ვიდრე საღამოს საათებში. გარდა მაგისა, სტორებს რაც შეეხება, დავუშვათ, ვცდილობ რომ დავდო სტორი, თუ დავდე სტორი ისეთი, რომელიც მინდა რომ ბევრმა ადამიანმა ნახოს, ესეთ რაღაცას ვაკეთებ დღის განმავლობაში, მერე ნახევარ საათში ერთხელ დაახლოებით ვამატებ სტორებს, ანუ რაღაცას, რა ვიცი, შეიძლება ეს იყოს გავაზიაროს ხვისი ფოტო, შეიძლება ჩემი მასალიდან მოვძებნო რაღაცეები, ვამატებ, იმიტომ რომ ყოველ ახალ დადებულ სტორიზე კიდე უგდებს იმ სტორის წინას, რომელიც ჯერ კიდე ვიღაცას არ უნახავს. გასაგებად ვამბობ, ხო? აქედან გამომდინარე, ანუ რაღაცნაირად შენ აუდიტორიას იძულებულს ხდი ამ ნელ-ნელა დამატებებით, რომ თუ გადაგახტა და არ გნახა, კიდე ამოუგდოს, რომ ეხლა მაინც გნახოს. ანუ მაგიტომ, როცა რაღაც კომერციულს ვდებ და მინდა რომ ბევრი ნახვა კონდეს ხოლმე, ეგრევე ვიქცევი, რომ დღის განმავლობაში ვარ აქტიური ზოგადად და მაგითი ვცდილობ, რომ დაუშვათ ვაიძულო აუდიტორია, რომ ნახონ. ასევე დაამატეს ეხა Reels, რაც მე უკვე ჩამორჩენა მაქვს, ანუ ვეღარ ვეწევი მაგ ფუნქციას. რამდენადაც ვიცი, ანუ სტორები იყო დაუშვათ Snapchat-ის კონკურენცია და ეხა უკვე TikTok-ის კონკურენტი არის Reels-ი და ნუ შეგიძლიათ Reels-ზე დადოთ ვიდეო ჩვეულებრივი, შეგიძლიათ რამდენიმე ვიდეო გადაიღოთ და მერე თვითონ ამ Reels-ის საშუალებით შეაერთოთ. მაგაზე იმის რჩევა შემიძლია ერთადერთი, რომ სანამ დრო არის, თუ გაქვთ აქტიური Instagram-ები, ეცადოთ, რომ Reels-ში იაქტიუროთ, იმიტომ რომ როცა ახალი შემოტანილი აქვს აპლიკაციას და განსაკუთრებით Instagram-ს რაღაც ფუნქცია, თვითონ ავტომატურად აქვთ ისეთი ალგორითმი, რომ ის ახალი ფუნქცია წაახალისონ. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრ ხალხს უყრის Reels, feed-ის პოსტებთან შედარებითაც კი ბევრად მეტი ნახვა აქვს, აი, სტორებს თუ ბევრად ნაკლები ნახვა აქვს, უმეტეს შემთხვევაში, ვიდრე feed-ის პოსტებს, Reels რაც შეეხება, აქვს უამრავი ნახვა და რაც თავარი არის, უცხო ხალხსაც უყრის, არა ისეთ ხალხს, ვის შენი ფოლოუერია, ამიტომ კარგი საშუალება არის იმისთვის, რომ ეხლა აი როგორც TikTok-საც ეგრე იყო თავიდან, ანუ ძალიან ბევრი ფოლოუერი დააგროვეს იმათმა, ვინც თავიდანვე დაიწყეს პოსტვა, იმიტომ რომ როცა ახალია აპლიკაცია, სხვანაირია ცოტა ალგორითმი, მე ხდება ძალიან კომერციული და მაგედან გამომდინარე ალგორითმი სულიან უგდებს უფრო ცოტა ხალხს, იმიტომ რომ დაასპონსოროს მერე უკვე ადამიანმა და Reels-ი რადგან ახალი არის, მაქსიმალურად თვითონ Instagram-ი უწყობს ხელს იმას, რომ ჯერჯერობით ბევრ ხალხს ამოუგდოს. ამიტომ, ნუ ეგ არის რჩევა, რომ სანამ შეცვლიან კიდე ალგორითმს, რომ ანუ Reels-იც ესე მიიჩქმალოს, როგორც სხვა დანარჩენი, ანუ იმის თქმა მინდა, რომ რეალურად მე 4 წლის წინ თუ მყავდა დაუშვათ 15,000 ფოლოუერი, იგივე რაოდენობის ხალხი ნახულობდა, ნუ დაახლოებით ჩემს ფოტოებს, რასაც ეხლა. იმიტომ რომ ცვლიან მუდმივად ალგორითმს და აღარ უყრის ხალხს. ამისთვის საჭიროა რომ მუდმივად იაქტიუროთ და აი ეგეთ ახალ ფუნქციებს აუწყოთ ფეხი, თუ რაც ქვია. რაც შეეხება დაუშვათ Instagram-ის დალაგების და ესე საერთო ვიზუალის საკითხს, მე რაც დავაკვირდი, ანუ ჩემი დაკვირვებით, არსებობს ნუ რამდენიმე მიდგომა. ერთი მიდგომა არის ის, რომ დაუშვათ ნუ ყველაზე ცნობილი ვინც არის ამ მიდგომაში და ამის დანერგვაში, არის ის, რომ ანუ ფრენკ დიზაინერი ჟაკე მუსი, რომელმაც
თავიდანვე დანერგაეს რომ ანუ სამ-სამად დებს ეხა უკვე ძალიან ბევრი აკეთებს ამას მაგრამ ანუ ნახეთ ცდილობს რომ ერთდროულად დებს 3 პოსტს და ეს 3 პოსტი არის დაახლოებით ერთი ვიზუალის ანუ შეგიძლიათ იმისთვის რომ მოწესრიგებული ფიდის ანუ გარეგნულად იყოს მოწესრიგებული თქვენი ფიდი, ეგეთი რაღაც გააკეთოთ, რომ ან 3 ერთნაირი ფოტო დადოთ, რაც ძალიან მოსაწყენი არის, ზუსტად ერთი და იგივე 3 ფოტო, ჩემი აზრით, ანუ არ არის საინტერესო. ან აი რაღაც ესეთი დავუშვათ, როდესაც გადაწყვეტთ, რომ გადაიღოთ თქვენი პროდუქცია, ერთი და იგივე ფერის ფონზე გადაღებულები დადოთ გვერდ-გვერდ, 3 ერთად, შემდეგ კიდე სხვა ფერი და ასე შემდეგ, ანუ რაღაც ან დავუშვათ ერთი და იგივე პროდუქტის 3 სხვადასხვა ფოტო. მაგალითად, ცოტა შორიდან, ცოტა ახლოდან და დეტალი. და ნუ აი რაღაც ეგეთი შეგიძლიათ გააკეთოთ კიდე. ნუ ბრენდები ასევე არიან ბრენდები, რომელიც უბრალოდ აკეთებენ, გეგმავენ კომერციულ გადაღებებს და მთლიან შუთინგს, ესე ვთქვათ, და მთლიან მასალას ტვირთავენ ესე ერთნაირად. ანუ აი ნახეთ, ჩვეულებრივ თემატურად არის, როგორც ალბომები დალაგებული, ხო? ერთი შუთინგი, მერე ქვემოთ მეორე შუთინგი და ესეც რაღაც მოწესრიგებული ვიზუალით იცდება და უფრო თითქოს დახარისხებული არის, ხო? ერთი გადაღების მთლიან მასალას ტვირთავენ ერთად და არ ურევენ ერთმანეთში. ეგეთი მეთოდებიც არსებობს. ნუ არის კიდევ დაუშვათ ეხა ეს არ ვიცი რამდენად არის გამოსადეგი ამ შემთხვევაში ჩვენთვის, მაგრამ აი რაღაცა ხრიქს იგონებენ ისეც მაგალითად ეს გოგო რასაც დებს მხოლოდ ხელთან ერთად დებს. ანუ ყველა ფოტოში რაც არ უნდა გადაიღოს, ხელში უჭირავს ნივთი. რაც არ უნდა იყოს ეს ნივთი. და ამის ხარჯზე, ნუ ეს ძალიან პროფესიონალური კადრები არის, მაგრამ ამის ხარჯზე რომ ყველგან არის დავუშვათ ხელი შემოტანილი, ასევე არის რაღაც ერთიანი აღქმადი ვიზუალი. თუმცა, ანუ ჩემი აზრით, მე მაგალითად არ ვარ მომხრე რაღაცა ესეთი აი ძალიან ერთნაირი და მოსაწყენი ხდება მაინც რაღაც ეტაპზე, ხო? ანუ არის კიდევ აი დავუშვათ მე იმასაც შევხედოთ რაღაც ესეთი მიდგომა, რომ აი შუაში რაღაც უფრო რეკლამებივით წარწერებიან რაღაცეებს დებენ და აქეთ-იქით დაახლოებით, ну რაღაც აი ესეთი ვიზუალის რაღაცის გაკეთებაც შეიძლება. რაც შეეხება ინფლუენსერებს, ძირითადად მე რასაც დავაკვირდი, აი ცალსახად შეიძლება ეგეთი რაღაცის გაკეთებაც, რაც წერან გითხარით, ყველა ფოტო არის ზუსტად ერთი ფერის. ანუ ეგ არ ვერ მოხდება ეგრე, ანუ ფიზიკურად შეუძლებელია თუ ყველა ფოტო არ არის ერთი და იგივე ფილტრით დამუშავებული. ანუ სულ ერთია სად გადაიღებ, ვინ გადაგიღებს, სად ხარ, ზამთარია, ზაფხულია. ყველგან არის ეს, ну ამ შემთხვევაში ესეთი ბეჟი ფერი. ну ეს ცალსახად არის ის, რომ ნებისმიერ ფოტოს ტელეფონით თუ კამერით გადაღებულს ეს ადამიანი რომელიღაც აპლიკაციაში არჩეული აქვს ერთი კონკრეტული ფილტრი, შედის და ადებს ამ ფილტრს და მერე დებს. ანუ შეგიძლიათ ეგეთ ხერხსაც მიმართოთ, ოღონდ ანუ მე გირჩევთ, რომ როგორც წეგან გითხარით, უკვე ძალიან დიდი დოზით არ დაადოთ ეს ფილტრი, ოდნავ დაადოთ, რომ აი თუნდაც ახლა სტამბად რო ავიღოთ, ხო? ძალიან კაი ფოტოგრაფი ყავთ. კაფეს სტამბა დავუშვათ. აქ ვიცი, ანუ მილაპარაკია კიდევაც ამ გოგოსთან, ანუ ფოტოებიც ძალიან კარგი არის, მაგრამ აქ ახლა ესეთი ერთიანი ვიზუალი არ არის დაცული და არც ემხრობი მე რაღაც ძალიან ერთნაირს, მაგრამ ვიცი, რომ თითქმის 2-3 ფილტრი აქვს არჩეული რომელიღაც აპლიკაციაში, რომელშიც ადებს მცირე დოზით და ძალიან აჭრილი არ გამოდის მე ვიზუალი რაღაცნაირად ასე თუ ისე ერთნაირის ეფექტი აქვს. ასევე ერთ მაგალითად განვიხილავ, არიან ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ აქვთ არჩეული სტილი ესეთი, რომ შავ-თეთრს და ცოტა სატურაცია დაწეულ ფოტოებს ტვირთავენ, რაც ასევე იძლევა აი ესეთ რაღაც ერთნაირ ეფექტს და წეგან რო გეუბნებოდით, კი არა და გუშინ გეუბნებოდით, დავუშვათ, იქიდან გამომდინარე, რომ საერთო ჯამში აქ ესეთი მყირალაფერებს არ დებს არასდროს დავუშვათ ეს გოგო და სტილი აქვს ესეთი, რომ ესეთი ჩამქრალი უნდა იყოს, თუ გვინდა რომ ვაჩვენოთ მაინც დავუშვათ
როგორია რეალურად ფოტო. ანუ არის აი ესეთი შავთეთრი კადრი და მერე არის უკვე შემდეგი კადრი რეალური, რაც ძალიან ლამაზი არის. და ანუ კარუსელში ავტვირთავთ ფიძე გამოგვიხდება მხოლოდ შავთეთრი, მაგრამ ხალხი ნახავს ფერადსაც. ნუ ეგ უკვე თქვენი გადაწყვეტია და თქვენი გემოვნების ამბავი არის, რა გირჩევნიათ და როგორ გირჩევნიათ. მე მაქვს ესეთი მიდგომა ჩემს თვითონ მიმართებაში. მე არ მინდა რომ თავი შევიზღუდო ან რამე ფილტრით, ან რაღაც განსაკუთრებული წყობით, სამ-სამის დადებით მქონდა ეგ პერიოდი, რომ მინდოდა სამი ერთნაირი ფერის ფოტო დამედო ხოლმე და ნუ ძალიან მეშლებოდა ხელი და ძალიან ვიზღუდებოდი, სულ არჩევა მიწევდა და დაალაგება და მე გადავწყვიტე საბოლოო ჩემში ესეთი რაღაცა. რაღაც შახმატისებური მეთოდი ავირჩიე, ანუ მინდა რომ ამაზად გამოიყურებოდეს, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის. ავირჩიე ესეთი მეთოდი, რომ დავუშვათ ერთმანეთის თავზე არ ვდებ და ერთმანეთის გვერდზე არ ვდებ ერთნაირი კადრებს, რაც საბოლოო ჯამში მაძლევს მე მომწონს, ანუ საკმაოდ საინტერესო ვიზუალს, ანუ მაგალითად მწვანეს გვერდზე არ ვდებ მწვანეს, შავის თავზე არ ვდებ შავს, ძალიან ახლო პორტრეტის გვერდზე არ ვდებ ძალიან ახლო პორტრეტს, ანუ ვცდილობ რომ რაღაცა მრავალფეროვნება დავიცვა ისე რომ ერთმანეთის გვერდზე და ერთმანეთის თავზე არ მოხდეს დაახლოებით ერთნაირი ფოტოები, რაც მაძლევს აი ესეთ X-ისებურ შახმატისებურ თუ ხედავთ აი აქ ახლა პატარაზე ხსნის, ანუ ნახეთ როგორ არის ხაზებში ცივი და თბილი. ანუ რაღაცა მაგის ბალანსს ვაკეთებ უფრო ვერ გეტყვით რა მადლობა. ყოველთვის ვიცავთ ხო ვერ გეტყვით, მაგრამ ვცდილობ და ალბათ უკვე თვალიც გავარჯიშებული მაქვს და ხანდახან რო შევხედავ ხოლმე მე ისე არის აწყობილი რომ დაგეგმილი არ მქონდა რეალურად, მაგრამ თავარი პრინციპი ეგ მაქვს რა, ანუ აქაც მაქვს განაწილებული ცივი, აქ ცოტა მე ერთ სტილში და რაღაცნაირად კარგად დავამუღამე ესე ვთქვათ ეს მეთოდი. ცუდად არასდროს არ ხდება ხოლმე თვალში მე რაღაცეები რომ ვათვალიერებ. ნუ მოკლედ აი ეგ არის ჩემი მიდგომა. და ჩემ მე რასაც ვაკვირდები, თუ ზოგადად არ გაქვს ახლა ისეთი კონცეფცია, რომ აი ძალიან დიდი კორპორაცია ხარ და შენ ძალიან სერიოზული და დახვეწილი, მკაცრი სტილი გაქვს, მაგ შემთხვევაში მგონია რომ უდიდესი ბრენდებიც კი ახედებენ შიდა სამზარეულოში ფოლოუერებს, ანუ ხალხს და მაგითი რაც უფრო მეტად არა ძალიან იდეალურია შენი ვიზუალი და რაც უფრო მეტად ადამიანურია და უფრო ეურთიერთობები და აჩვენებს შენი შიგნითაც რა ხდება პროდუქტის გარდა, როგორ ქმნის შენ ამ პროდუქტს, ეგ ძალიან ჭრის ფოლოუერებზე და ზოგადად აუდიტორიაზე და უფრო მეც, ანუ ძალიან მარტივად და მოკლედ რო ვთქვათ, მაინც ჭორიკანა ხალხი და უნდა რომ მეტი იცოდეს, უფრო გაიგოს, შენში და სამზარეულოში ჩაიხედოს. ანუ აი მაინც ეგ უყვარდა, რამდენადაც შეძლებთ რომ როგორ აკეთებთ, აი კერამიკაზე ახლა მინახავს უამრავი მეც მიყურები, ანუ ითრევს მე ეს კეთების ყურების პროცესი არის ძალიან საინტერესო. კიდევ ფიდის ვიზუალსაც შეეხება, ეს თორების ჰაილაითებზეც ნუ თქვენს დანახი გექნებათ, ანუ ჰაილაითებიც მნიშვნელოვანი არის, რომ დაუშვათ თემატურად დაყოთ. და ნუ გარედან რამე ლამაზი ფოტოები აარჩიოთ მანდაც ქავერად, აი გაჩვენებთ რა ვსულისხობ, ალბათ ხვდებით, მაგრამ ვინმესთან შევალ მაინც თუნდაც ისევ აი სტამბის ზე რო შევიდეთ. აი ამას გულისხმობ რა, ანუ რასაც თორიში დებთ, ყველაფერი შეიძლება ფიძი არ მოგინდოთ რომ დადოთ, მაგრამ რაღაცეები, რასაც დავუშვათ making of-ი ან არ ვიცი კეთების პროცესის თორებს როცა დადებთ, შეგიძლიათ დაჰაილაითოთ, რომ არ წაიშალოს და ანუ რაღაც ესეთი საერთო ვიზუალი ფოტოებით გააფორმოთ, რომ უფრო კარგად გამოიყურებოდეს. ძალიან ბევრი ბრენდის ის მინახავს, ოღონდ არა რაღაც ახლა გუჩი და რაღაც ეგეთი სერიოზულები, მაგრამ ხელნაკეთების მინახავს, რომ ძალიან ხშირად უხეშად რო ვთქვათ, არ აქვს, ანუ ფიქრობენ, რომ ეგეთი იდეალური ვიზუალი არ არის უბრალოდ საჭირო და ზოგი მინახავს ფირით გადაღებულებიც, ანუ თუნდაც ფერებიც ყველა თეთრი არაერთნაირი, ანუ არ არის აუცილებელი, თავარია რომ პროდუქტი ჩანდეს ისე რომ მომინდეს ყიდვა და ნუ ძალიან სხვა რაღაცა არ მომივიდეს, რა თქმა უნდა, ვიდრე რასაც ვნახავ, მაგრამ
ეხლა უკვე ძალიან ბევრმა დაიწყო პირიქით აი მაგ წესების დარღვევა, რომ უფრო მხატვრული ფოტოები ატვირთონ ან თუნდაც არა იდეალური, არა ძალიან გაპრიალებული, ვიდრე რაღაც ესე ძალიან მოწესრიგებული და ყველა ეს ერთნაირი იყოს. ეგეთ შემთხვევაში მაინც პროფესიონალის ჩართულობა ხდება საჭირო. რასაც აკეთებთ, იმის რჩევა შემიძლია, რომ ტემპერატურით და ხო მაქსიმალური ამონათებით დაახლოებით ერთნაირი თეთრი მიიღოთ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეგ. მზეზე მეტი შუქი გაქვს და მეტი სიმკვეთრე. უბრალოდ უნდა დახუროთ დიაფრაგმა, რამდენის საშუალებასაც მოგცემთ. ობიექტივის მიხედვით არის 4 და 0, 5 და 6. ხო, აი, რაც უფრო მაღალია ციფრი, მით უფრო მეტია სიმკვეთრე. ანუ უფრო მეტი რაღაც გაქვს ფოკუსში და ნაკლები შანსია, რომ არ ჩანდეს კარგად. უბრალოდ ხო, ბევრი შუქი ჭირდება. ანუ თუ ბევრ შუქზე იღებთ, 11-ზე რო დახუროთ, 8-ზე რო დახუროთ, საკმაოდ კარგი სიმკვეთრე გექნებათ. დიაფრაგმის პრიორიტეტი ეგეც არსებობს და შეგიძლიათ ეგ დააყენოთ. მანუალზე უბრალოდ სიჩქარესაც თქვენ აყენებთ და არსებობს კიდე ფუნქცია, რომელშიც მარტო დიაფრაგმას აყენებთ და სიჩქარეს თვითონ გიყენებთ. დავлет, როცა მიდის უკვე პროფესიონალურ კამერაზე, ხო, საუბარი, როცა არ იცი ზოგადად ტექნიკური მახასიათებლები კამერის, უნდა გადაიღო ანუ ავტომატით. იმიტომ რომ იმას ჭირდება იმდენად ბევრი რაღაცის გათვალისწინება და ბევრი რაღაცის დაყენება, რომ ესე ვერ ისწავლი შეუძლებელი არის. ამიტომ ჯობია რომ გადაიღოთ, თუ ნორმალური მოდელის ტელეფონი გაქვთ, ჯობია რომ გადაიღოთ ტელეფონით, იმიტომ რომ ფოკუსიც კაი აქვს, სიმკვეთრეც კაი აქვს და მშვენიერ ფერებს გაძლევთ.